სოლომონ ორთქიფანიძე 9 წლის. ვსწავლობ მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთის თამაში და ცურვა. ფეხბურთს არ დავდივარ, მაგრამ ხშირად ვთამაშობ ჩემს მეგობრებთან ერთად. მე ვთამაშობ ცენტრალურ ნახევარმცველის პოზიციაზე. მოედანზე ჩემი საქმეა პასების მიცემა და გოლის გატანა. ბევრი გოლი არ მაქვს გატანილი, მაგრამ ლამაზი გოლები გამაქვს. მაგალითად, ერთხელ გავიტანე ასეთი გოლი. ჩემი ალმა მომცა მაღალი პასი, მე კი ავხდი და გვერდული მეკრატელა გავიტანე. როცა ბურთი მიდიოდა კარებში, მე კარი გადახდა, მაგრამ მას როგორც ჩანს ხელებში გაუძრა ბურთი. ყველას მოეწონა ჩემი გოლი და ტაში დამიკურეს. მე მაქვს თეთრი ფორმა და მას უკანა წერია ჩემი გვარი და მე ვარ 7 ნომერი. დედა ჩემმა მიიტანა სტამბაში და იქ დააბეჭდინა. ერთხელ თამაშის დროს მივიღე ტრავმა. უკნიდან ფეხში ჩამარტყეს, წავიქეცი, ფეხი ძალიან მეტკინა. შემდეგ მოვიდნენ ამაყენენ. მე კი თამაშის გაგრძელება ვეღარ შევძელი, ამიტომ გვერდით გადავედი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია რაფაელ ლეაო. საყვარელი გუნდია მილანი. მე რომ ახლა კარგი ფეხბურთელი ვიყო, დავიწყებდი საქართველოსში თამაშს და შემდეგ გადავიდოდი ჩემ კარიერას გავაგრძელებდი ბარსელონაში. საქართველოს ალბათ ვითამაშებდი ბათუმის დინამოში. ჩემი აზრით საქართველოს ყველაზე კარგი მოთამაშე გიორგი მიქაუტაძეა. ასევე ძალიან მიყვარს ცურვა და დავჯერ პლაზაში. ცურვა მინდოდა გადავწყვიტე, რომ სულ მინდოდა ზღვაზე კარგად მეცურავა და მინდოდა 100 მომეგო, ამიტომ გადავწყვიტე ცურვით. მომეგო 100. იქამდე ცოტა ვიცოდი, მაგრამ იქ შევედი კარგად ვისწავლე. ზღვაში ერთხელ ნაღა მართლა დავიხში. პატარა ვიყავი ძალიან რა ახლაც მახსოვს. ნაბაჩი ماشي მშვიდობა ვიდესა გაკასე გაგაცურებდა და უცებ გადმოვარდა და ვერ და აი მინიმუმ 2 წუთი ვიყავი კარგ ჩაყვიდული მაგის მერე ვერ შევშები და ბევრი ხანი ყინთვარა და ბოლოს მიხვდი საწავიდა და ამა მიყვალეს მე ჩაყვი თუ არ ვიცოდი მე და აი თითქმის ვიყავი ნაპირზე იმის ქვეშ წყალში სკერზე. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ იქ ყავს ძალიან ბევრი საუკეთესო მეგობარი და იქ სწავლა განათლებას ვიღებ. მეგობრობა არის რამდენიმე ადამიანის დობა, სიყვარული და ასე შემდეგ. ადამიანს მაქსიმუმ შეიძლება ჰყავდეს 45 მეგობარი. ჩემს კლასში ყველაზე ცელქია დაჩი ბერიზე. ყველაზე მხიარულია დავით ხალვაში. ყველაზე ჭკვიანია ერეკლე ბასილაძე. ყველაზე მშვიდია მერი ბუთიძე. მე ვარ ყველაზე განსხვავებული. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ლელა ბერსენაძე. იმიტომ რომ კარგად გვასწავლის, გვიხსნის გაკვეთილებს და შენიშნებსაც სწორად გვაძლევს. მე რომ მასწავლებელი ვიყო, მათემატიკის მასწავლებელი ვიქნებოდი. თუ მოსწავლე არ დამიჯერებდა, მას ვეტყოდი, რომ მე თუ არ მომისმენდა და არ დამიჯერებდა, ის სწავლა განათლებას კარგად ვერ მიიღებდა. თუ მაინც არ დამიჯერებდა, გამოვიყვანდი ჩემთან და მეორეს მის კავს მოვიტანდი, ჩემს გვერდით დავაჯენდი, მე რეკი მეც მომისმინდა და არაფერსაც აღარ დააშავებდა. რომ გავიზრდე მინა გამოვიდა ფეხბურთელი. ახლა ვიდავიყოთ ისლის, იმიტომ რომ მე ვიქნებოდი სტუდენტი, დავიწყებდი მუშაობას და შევქმნიდი ჩემს ოჯახს. ჩემი აზრით ცოლს მომიყვარ, როცა ვიქნები 25 წლის. შვილებს დავარქმევდი დათუნას და ნუცას. ჩემს ოჯახს დავარქმევ მერის. სახლში ვცხოვრობ მე, ჩემი და დედა, мама და ბებია. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და ორი ძმა. ჩემი და არის 6 წლის და ქვია მარიამი. მარიამი არის ცელქი და ცოტა მატყუარა. ზოგჯერ თვითონ მამიკო არის 7 საქმიანი ვაჟკაცი უშიშარი. ჩემი აზრით მომაჩემს არაფრის არეშინია. მე იმის მეშინია რომ მაგალითად მე როცა შეჯიბრი მექნება სადმე არ წავაგვან რავე ესეთის. ჩემ მეგობრებთან ერთად გადავწყვიტე ფეხბურთის თამაში, მაშინ ვიყიდეთ ოქროს ბურთი და ჩვენ გავიმარჯვეთ. ეს ოქროს ბურთი იყო ხელოვნური, რა თქმა უნდა, რეალურს ვერ მოვიტანდით. ძალიან გამიხარდა და მე სულ მგონია რომ ეს არის ნამდვილი და არ მინდა ამ ყველაფრის დაკარგვა. და ასეთი რამეების მეშინია. ცოტა ჩემი არის ძალიან 7 ხიფათიანი უფრო. ბები არის 7 მგზნობი არის ძალიან და ძალიან კეთილი. უფრო გემრიელ საჭმელებს აკეთებს ბებია. ჩემი საყვარელი საჭმელია ხინკალი. როაზიფის შეიპამდი შასიარა. ნიზლავზე შემიძლია შევჭამო რვა ხინკალი. კითხვა მიყვარს თუ ძალიან საინტერესოა წიგნი და არ არის ძალიან დიდი ტექსტი. ჩემი საყვარელი წიგნია პატარა პრინცი. მე რომ წერალი ვიყო, წიგს დავწერდი სიყვარულზე. შეყვარებულა მეტაბზე არ მყავს. ბახში მყავდა შეყვარებული, მაგრამ მას იმიტომ დავშორდი, რომ ის იყო ძალიან თავმაღალი. უბრალოდ სულოდეს და ის გააკეთე ეს და მისი თავი ეგონა დედოფალი. არადა მე მინდოდა ყოფილიყავი მეფე. ახლა იმიტომ არ მყავს შეყვარებული, რომ კარგი გოგოს ძიებაში ვარ. ძალიან მიყვარს ფილმები წყვება და ჩემი საყვარელი ფილმია ჯეისონი. ზღაპრის ფილმებიდან მე გავარ ცარქექი და დევს. იმიტომ რომ ისიც ჩემსავით ბუტკო ამ სუქანი და ალალია.
ჩადასტური ჯოხირობ კონდეს, გავაჩენდი კარგ მანქანას. მე რომ გავიზდები აუცილებლად ვიყიდი შავ მერსედეს და ამ მანქანით მოვიყვან ძოლს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი იაპონიაში. და ფული რომ კონდეს, ავაშენებდი სამყოფოს, რომელშიც კონალობა იქნებოდა უფასო და გაჭირებულებიც იქ იმკურნალებდნენ. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანია ჩინელი მოცეკვავე, რომელმაც შექმნა მუსიკა დესპასიტო. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას, ვისთან ერთად გაფრინდებოდა კოსმოსში. მაგალითად, მე გავფრინდებოდი კოსმოსში ჩემ მეგობართან ერთად, რომელსაც ჰქვია დათუნა ხალვაში. ბედნიერება არის უცნობების ახდენა. ჩემი უცნობა მყავდეს მერსედეს ცეკლასი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.